ძალიან ბევრი მწერს პირადში რომ საყვარელმა მიმატოვა. როგორ დავიბრუნო? იდეალური ურთიერთობა გქონდაო? მოდით ასე გეტყვით. ქალი რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, არის ყოველთვის მზაკრული, უპრინციპო და პათოლოგიური მატყუარა. გამონაკლისი შემთხვევები აქ არ არსებობს. და მე ახლა ამას დაგიმტკიცებ. მას აბსოლუტურად ყოველთვის ძალიან მაგრად აქვს განვითარებული მსახიობობის ნიჭი. იმდენად მაგრად რომ თვითონაც სჯერა იმ ტყუილის რასაც აკეთებს და ამბობს. ის აბსოლუტურად ყოველთვის დაატარებს შეწუხებულის ნიღაბს. აქეთ გეუბნება რომ ჩვენ რომ ერთმანეთს ხვდებით ეგ არ არის სწორი. ძალიან მაწუხებს სინდისი. იმედია ხვდებით ეს რამდენად მზაკრული მეთოდია. თუმცა რომ ხვდებოდეთ არც გაიჩენდით საყვარელს. ამიტომ გაგიმარტავთ. რატომ ქმნის ქალი ისეთ ანტურაჟს რომ თითქოს დასცხვენია? იმიტომ რომ პირველი შენ მასზე კარგი დამოკიდებულება გიჩნდება. ნახე რა პატიოსანი გოგოა, სცხვენია მასო. მეორე გაიძულებს რომ შენ აიღო მთელი პასუხისმგებლობა მაგ თქვენ სანტა-ბარბარაზე. მესამე მაგით თქვენს მაგ ურთიერთობას რისკს ქვეშ აყენებს და დაშორების საფრთხეს ქმნის რომ შენ მეტი ინიციატივა გამოიჩინო. შედეგად ის იკავებს ურთიერთობაში ძლიერ პოზიციას. ყველაფერი იწყება ცრუ აღსარებით. ის გეუბნება არ არის სწორი ჩვენ რომ ერთმანეთს ხვდებით, არა კომფორტულად გგრძნობ თავსო. თუ შენ გგონია რომ მას მართლა სცხვენია, უბრალოდ ღრმად სულელი ხარ. გეტყვი ახლა სინამდვილეში რაც ხდება. როგორც წესი მაგ ბანალური ფილმის ბანალური სიუჟეტი ასე გამოიყურება. თავიდან ის ექსტრემალურად ნაზი და ულტრამზრუნველია. ანუ ამ მომენტში შენ უბრალოდ აგიღო და წყლით სავსე ქვაბში ჩაგდო. მოგვიანებით მას ეწყება ეჭვები. წყლის ტემპერატურა იმატებს. შენ გეჩვენება რომ ბედნიერება უკვე ახლოსაა. შენ კი ჯაკუზიში ფიშვინებ. მაგრამ ერთხელაც ის შენზე იბუტება. გეუბნება რომ მორჩა, მე ეს ყველაფერი მომბეზრდა, აღარ შემიძლია ასეო. ან უბრალოდ პირდაპირ ულტიმატუმის ენით გეუბნება რომ მიატოვე ცოლი და ერთად ვიქნებითო. შეიძლება ისიც კი გითხრას რომ აცი რომც მიატოვო აზრი აღარ აქვსო. ანუ წყლის ტემპერატურამ უკვე ძალიან მოიმატა, თითქმის დუხს. ამ დროს შენ დისკომფორტს გრძნობ, ხვდები რომ სასწრაფოდ რაღაც უნდა გააკეთო. და იმის ნაცვლად რომ მაგ ქვაბიდან ამოხდე, პირიქით თავით ყვინთავში წყალში. ანუ მიდიხარ ცოლისგან საყვარელთან. და აქ იმას არ გულისხმობ რომ მაინც და მაინც ფაქტის დონეზე ცოლი მიატოვე და ისე წახვედი. რომც არ მიატოვო, შინაგანად უკვე მიტოვებული გყავს ცოლი და მიჯაჭვული ხარ საყვარელზე. და აქ უკვე თავის მოტყუებას აზრი აღარ აქვს რომ ვითომ და ყველაფერს აკონტროლებ. აცი შენ ვეღარაფერს აკონტროლებ. შენი კვერცხები უკვე ტყვედ ჰყავს მას აყვანილი. და ზუსტადაც აი აქ უკვე რჩება თქვენი სერიალი. ის ან ეგრევე, ან მოგვიანებით მიგატოვებს. შენ მთავარს ვერ ხვდები, რომ მას შენ არაფერში არ სჭირდები. სულ ფეხებზეც გკიდი ხარ. უბრალოდ მისი ლიმბური სისტემა არის დეფექტური და მას შენ, როგორც მამაკაცი, როგორც პიროვნება საერთოდ არ იზიდავ. მას იზიდავს ის ავადმყოფური ურთიერთობის სცენარი, რასაც შენ სთავაზობდი. სადაც ის იტანჯებოდა. ეგ კი იმას ნიშნავს, რომ მას სრულფასოვანი ურთიერთობა არც არაფერში არ სჭირდება. ის არც არასდროს ეძებდა ნორმალურ ურთიერთობას და არც არასდროს მოძებნის. მასეთი ქალის ლიმბურ სისტემას აბსოლუტურად ყოველთვის უნდა რომ დარჩეს საყვარლად. ხოლო თუ შენ ცოლს რეალურად მიატოვებ, ან თუნდაც შინაგანად მიატოვებ, ან თუნდაც უბრალოდ მზაობას გამოაცხადებ რომ მიატოვო, ამ მომენტიდან უკუსვლის ტაიმერი გააქტიურებულია. მისი თქვენი ურთიერთობისადმი ინტერესი ეგრევე მომენტალურად იწყებს დამდაბლებას. იმიტომ რომ როგორც ვთქვი, მას შენ სულ ფეხებზეც გკიდი ხარ და მას უბრალოდ ავადმყოფური სცენარები იზიდავს. ამ ყველაფრის შემდეგ კი არის სულ რაღაც ორი სცენარი. პირველი, ის თითქმის მომენტალურად იწყებს იმის დემონსტრაციას, რომ მას უკვე ეჭვება უნდა თუ არა საერთოდ მაგ ურთიერთობის გაგრძელება. ამ მეთოდით ის შენ კიდევ უფრო მეტად გიმორჩილებს. და მეორე, თქვენ კიდევ რამდენიმე ხანი შეხვდებით ერთმანეთს. მაგრამ ყოველი დღის, ყოველი კვირის შემდეგ შენ შეამჩნევ, რომ მისი ინტერესი უბრალოდ კვდება. შენ კი რა თქმა უნდა ამ დროს მიჯაჭვულ, გაგიჟებულ მდგომარეობაში ხარ. სულ ეს არის არანაირ ჰეპი-ენდს ნუ ელოდები. გეტყვი კიდევ რითი კაიფობს საყვარელი. სხვა ქალთან კონკურენციით. ანუ შენს ცოლთან კონკურენციით კაიფობს, რომელშიც ის რა თქმა უნდა მოგებული რჩება. ასევე იმ საიდუმლო, აკრძალული შეხვედრებისგან იღებს მსუყედოზით ემოციებს. სინამდვილეში ქალი, რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, არ არის ვიღაც გულჩვილი და ბნეული ბავშვი, როგორიც შენ გგონია. ის არის მზაკრული, ძლიერი მტაცებელი. მისი мотиваცია მხოლოდ ის არ არის, რომ შენ უბრალოდ ოჯახი მიატოვო. მისი მთავარი შინაგანი მამოძრავებელი ძალა არის ის, რომ შენი ცოლი არა მხოლოდ გადაიყვარო, არამედ უნდა შეგზიზღდეს. რომ შენს ოჯახს შენს თავში საერთოდ აღარანაირი ფასი აღარ გააჩნდეს.
ეს არის ის ყველაფერი, რაზეც ის ეჩვიანობს და რისთვისაც იბრძვის. შემდეგ კი აღარაფერში სჭირდები. მისია შესრულებულია, კარგად იყავი. ქალი, რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, ყოველთვის ერთი და იგივე სცენარით მოქმედებს. ის ყოველთვის იმას ამბობს, რომ ურთიერთობის ასეთი ფორმატი აზრადაც კი არ მოუვიდოდა, პირველად ხდება ეგ. რომ ის ძალიან მოკრძალებული და კარგი გოგონა იყო? უბრალოდ აი შენ იმდენად განსაკუთრებული და იმდენად მაგარი ტიპი ხარ, რომ სიგიჟემდე შეუყვარდი. შედეგად ვეღარ უმკლავდება მაგ ემოციებს და დაგნებდა. ქალი, რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, ზუსტად იცის სად უნდა მოგაწვეს. ანუ სიამაყეზე გაწვება, რომ შენ ძალიან მაგარი კაცი ხარ. როგორ არ უნდა შეუყვარდეს შენნაირი მაგარი კაცი, უბრალოდ უძლურია შენს წინაშე. შენ რა თქმა უნდა ამ დროს თავში გივარდება და ფიქრობ, რომ რატომაც არა. ცოლთან სიახლოვე ისეთი აღარ არის. ის ემოციები აღარ არის. ამიტომ გვერდზე დავიკმაყოფილებ მაგ მოთხოვნებსო. ანუ ქალი, რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, შენი სიამაყის მეშვეობით გითიშავს სინდის. მოგვიანებით კი, როდესაც შეასრულებს თავის მისიას და მიგაგდებს, შენ უკვე იმდენად სინდის გამოცლილი ხარ, რომ მზად ხარ მე მომწერო, როგორ უნდა დავიბრუნო საყვარელიო. თან ისე, რომ საერთოდ არც კი გრცხვენია. ჩვეულებრივ მოვლენად მიგაჩნია. და ამას შენი განსჯის მიზნით არ გეუბნები. უბრალოდ დაფიქრდი, ვინ იყავი ადრე და რამდენად საცოდავ მდგომარეობაში ჩაიგდე თავი. ქალს, რომელიც საყვარლობაზე არის თანახმა, სჭირდება ძალიან დიდი დოზით დოფამინი, რომელსაც თავისთავად კლასიკური, ჩვეულებრივი ურთიერთობიდან ვერ მიიღებს. შედეგად მას სჭირდება რთულად გადასალახი ბარიერები. არსებობს 4 ტიპის ურთიერთობა, რომელიც იზიდავს მასეთი ტიპაჟის ქალებს. და როგორც რადიოქიმიაში იზოტოპებს, ისევე ყველა მაგ ურთიერთობას აქვს თავისი ნახევრად დაშლის პერიოდი. პირველი არის სამსახურში უფროსი. მეორე არის მამაკაცი, რომელიც მის მიმართ გულგრილად არის განწყობილი, ქალი კი იბრძვის მისი დაქვემდებარების მოსაპოვებლად. მესამე არის ცოლიანი მამაკაცი, ანუ შენ. და მეოთხე, ის იწყებს ურთიერთობას იმ მამაკაცთან, რომელიც მასზე გიждდება და უქმნის კომფორტს. თუმცა ამ ბოლოს მიმართ არანაირ ემოციას არ განიცდის. მასეთი ურთიერთობა მისთვის წახემსების როლს ასრულებს. ემზადება იმ მსუყე დოზისთვის, რომელსაც ის ელოდება. შესაბამისად, როდესაც ის სინანულით სავსე თვალებითა და სიყვარულით სავსე ხმის ინტონაციით გეუბნება, რომ ნეტავ 10 წლის წინ შევხვედროდით ერთმანეთს, სულ სხვანაირად დალაგდებოდა ჩვენი ურთიერთობაო, გახსოვდეს, რომ ის უბრალოდ გატყუებს. შენ რომ მაშინ ყოფილიყავი თავისუფალი, ზედაც არ შემოგხედავდა. მე მესმის, რომ ამის გააზრება მტკივნეულია შენთვის, მაგრამ ეს სიმართლეა. იქნება ასე მაინც მიხვდე, რომ შენ როგორც პიროვნება სულ ფეხებზე ჰკიდი ხარ მას. რომ შენ მას საერთოდ არ იზიდავ, უბრალოდ ეგ სცენარი იზიდავს. ძალიან მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ ნებისმიერი ურთიერთობის კეთილდღეობა არის დამოკიდებული იმ მორალურ კომპასზე, რომელზეც ორიენტირდება წყვილი. შესაბამისად, ქალს, რომელიც ოდნავ მაინც არის ოჯახის შექმნაზე ორიენტირებული, ცოლიანი მამაკაცი ვერ მოუნდება. იმიტომ რომ ის ხვდება მიზეზ-შედეგობრივ კავშირებს. თუ მომინდება, თუ არ დაუბლოკავ მაგ ცდუნებას, დავიწყებ ფლირტს. თუ დავიწყებ ფლირტს, მამაკაცის პროვოცირებას მოვახდენ ღალატზე. თუ უღალატებს ცოლს, ესე იგი მომდევნო 1 წელი მას ცოლი აღარ მოუნდება. ეგ კი იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ოჯახი დაინგრეს. მე მესმის, რომ ძალიან გინდათ თქვენი თავების მოტყუება და იმის წარმოდგენა, რომ ეგ არის ნამდვილი სიყვარული. ანუ ყველა ტირის. ბავშვები ტირიან, ცოლი ტირის, დედა შენი ტირის, ნათესავები ტირიან. შეიძლება უკვე შენც ტირი. ანუ მთელი სამყარო ტირის, რომ თქვენ აი ეგ ნამდვილი სიყვარული გქონდეთ. სადაა აქ ლოგიკა? რომელი ჰოლივუდური, ავადმყოფურად დრამატული ფილმის მსხვერპლი ხარ მაგ შენი უგუნურობის გამო, იქნებ დაფიქრდე. უბრალოდ წარმოიდგინე ეგოცენტრიზმის ის მასშტაბი, რომელსაც შენი საყვარელი ატარებს. თავისი წუთიერი სიამოვნების გამო რამხელა სიბინძურეზე და რა მასშტაბის განადგურებაზე მიდის. და კი, გასაგებია, რომ ვნება და გარკვნილობა ბევრად მიმზიდველი ცდუნებებია, ვიდრე თუნდაც საკვები. უბრალოდ წარმოიდგინე, რომ ადამიანი დიეტაზეა. თებშებიანი სასწორის ერთ მხარეს დევს მსუყე, კალორიული ნამცხვარი. მეორე მხარეს კი ვიღაცის განადგურებული ცხოვრება. და ის ადამიანი, რომელიც არ ჩამხტარა მაგ ნეხში, გასაგებია, რასაც აირჩევს. საყვარელი კი, ჯერ ცოტათი დააგემოვნებს და უი, შემიყვარდაო. მერე კიდე უკბეჭს და არ არის სწორი ჩვენ რომ ერთმანეთს ხვდებითო. მერე კიდე უკბეჭს და პირველად ვჭამტკბილსო გეუბნება. მერე კიდე უკბეჭს და შენგან თქვენი ურთიერთობის ნათელი მომავლის გეგმის ჩამოყალიბებას ითხოვს. დაახლოებით ასე გამოიყურება ეგ ყველაფერი. შენ კი საყვარლისგან გულწრფელ სიყვარულს ელოდები. და ვერც კი ხვდები რა ხდება შენს თავს. ვერ ხვდები, რომ საყვარელი ემოციურ სიამოვნებას იმისგან განიცდის, რომ შენს ოჯახს შენივე ხელებით ანგრევს.
და მე მესმის, რომ შენ მასთან ღია საუბრები გქონდა, სულიერი სიახლოვის განცდა დაგეუფლა და მოგეჩვენა, რომ ის შენ ძალიან კარგად გიგებს. ცოლზე უკეთაც კი, რომელთანაც 10 წელი გაატარე. როდესაც რაღაც პრობლემა შეგექმნებოდა, ცოლის ნაცვლად საყვარლისთვის მოყოლა გერჩივნა, იმიტომ რომ ის უკეთ არჩევს საჭირო სიტყვებს. საქმე იმაში არ არის, რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი და რაღაც მაგვარი სისულელე. საქმე იმაშია, რომ ნებისმიერ ძლიერ და პრობლემურ ქალს მისი ემოციური ინტელექტიდან გამომდინარე ძალიან მარტივად შეუძლია შენს განწყობაზე ლამის მათემატიკური სიზუსტით ადაპტირება. ის სწორად გრძნობს, რა სიტყვებიც უნდა გითხრას, რომ დაგამშვიდოს. იმასაც თუ რა სიტყვებით დაანთებს შენში მხურვალე ცეცხლს. და თავისთავად იმასაც თუ როგორ გამოგიყვანოს მწყობრიდან. და ზუსტადაც ეს ყველაფერი არის ის, რაც ყველა პრობლემურ ქალს აერთიანებს. ის მაგაში არანაირად არ არის უნიკალური, მასეთი ქალებითაა გატენილი სამყარო. შენ კი გეჩვენება, რომ ეგ არის აი ის შენიანი, მაქსიმალურად ერგებით ერთმანეთს. მაგრამ პრობლემური ქალის ეგ უნარები მხოლოდ ურთიერთობის დასაწყის სტადიაზე მუშაობს, მასე, რომ შენი კომფორტი გაზარდოს. ეგ უბრალოდ ყველია იმ დიდ ხაფანგში, რომელშიც შენ პატარა წრუწუნას შემოგიტყუებს. მოგვიანებით კი მაგ ემოციურ ინტელექტს შენ საწინააღმდეგოდ გამოიყენებს. ის ძალიან ნიჭიერად დაგადანაშაულებს. ძალიან სწორად შეარჩევს არგუმენტებს. შენ ადრე თუ გვიან აღმოჩნდები სრულ გაურკვევლობაში. როგორც ვერნერ ჰეიზენბერგი იყო, როდესაც პირველად ჩაიხედა კვანტურ სამყაროში. ეგ გაურკვევლობა კი ნელ-ნელა არაადეკვატურს გახდის და გაგაგიჟებს. შენი რეალობის აღქმა გაიყოფა ორად, ანუ რეალობის გაორება და გემართება. ერთის მხრივ თქვენს ურთიერთობაში ქაოტური მდგომარეობაა. მეორეს მხრივ კი შენ სრული თავდაჯერებულობა გაქვს, რომ ბედნიერება მხოლოდ მასთან არის შესაძლებელი. არსებობს ერთი ოქროს წესი, რომელიც ყველამ უნდა დაიმახსოვროთ. საყვარელი აბსოლუტურად ყოველთვის არის მამაკაცზე ბევრად ცბიერი. სხვა შემთხვევაში შენ მას არც შეყვებოდი. შენ უბრალოდ ვერ ხვდები მის მოტივაციას. შენ ვერ ხვდები, რომ მას შენი კვერცხებით ყვეთყავს აყვანილი და როგორც უნდა ისე გათამაშებს. შენ ყველა მისი ემოციის და ყველა მისი სიტყვის გჯერა. მაგრამ კარგი ამბავიც მაქვს. ერთ დღეს შენ აუცილებლად გაიგებ მის რეალურ არსს და შინაარსს. იმ მომენტში, როდესაც ის დაგიწყებს შანტაჟს, როდესაც გაგებუტება, როდესაც დამნაშავედ გამოგიყვანს და გულგრილად რომ მოგექცევა, შენ ვერ მიხვდები რა ხდება შენს თავს. შენ მიხვდები, რომ ის ნამდვილი სიყვარული რატომღაც აღარ არის. ფაფუ, გაქრა. შენ კი უკვე უკან დასაბრუნებელი გზაც აღარ გაქვს. შენ მოგინდება მისთვის იმის თქმა, რომ შეხედე რა გავაკეთე მე შენთვის. მე ყველა დავაღალატე, ყველას ვუღალატე, ყველა გავაუფასურე, ყველა გავაუბედურე. მე ჩემი ცხოვრება გავანადგურე. შენ ხომ ამაზე ოცნებობდი. ახლა ჩვენ აღარავინ შეგვიშლის ხელს, ყველაფერი ისეა, როგორც შენ გინდოდა. და აი აქ მიხვდები შენ იმას, რომ მას საერთოდ აღარაფერში სჭირდები. დასრულდა კვესტი, მისია შესრულებულია. შენ კი უბრალოდ გაბოლებდნენ. შენ წაგებული ხარ, მურჩა თამაში. ყველაზე სამწუხარო კი ის არის, რომ არსებობს იმის ალბათობაც, რომ ეს ვიდეო შენ უკვე აღარ გიშველის. არსებობს იმის ალბათობაც, რომ ობიექტური რეალობის ადეკვატურად აღქმის უნარი შენ უკვე სამუდამოდ დაკარგე და სუბიექტურ ილუზიებში დაიხრჩობი. ამ დროს შენ მზად ხარ, რომ 1000 სისულელეს დაუჯერო. მათ შორის იმასაც, რომ ჩვენ აქ მთელ კოლექტივს შენი გშურს, რომ შენ საყვარელი გყავს. აი ჩვენ ვერ გყავს, იმიტომ რომ მან კონკრეტულად შენ აგირჩია, იმდენად მაგარი ტიპი ხარ და ამიტომ ჩვენ შენი გშურს. მზად ხარ დაიჯერო, რომ ეგ ექსკლუზიური ქალია, რომელსაც ძალიან მაგარი შინაგანი სამყარო აქვს. უბრალოდ შემთხვევით აღმოჩნდა საყვარლის პოზიციაში, თორემ იმდენად პატიოსანი გოგოა, რომ დედამიწაზე მასეთი მეორე არ დადის. შენ ისიც შეიძლება თქვა, რომ ჩვენ ყველანი შტერები ვართ, შენი შემთხვევა არ არის ბანალური, პირიქით ძალიან განსაკუთრებულია. მაშინ რატომ არის ფინალი ასეთი მარტივად პროგნოზირებადი? დავიჯერო გგონია, რომ რაღაც ვარსკვლავების გადაადგილებით გამოვითვალე, თუ ტაროს კარტებში ვიმკითხავე. თვითონ ის იდეა, რომ საყვარელი გადააქციო კეთილცოლად და დედად, ისეთივე არაადეკვატურია, როგორც საბავშვო ბაღში მასწავლებლად რომ აიყვანო სერტიფიცირებული სტრიპტიზიორი. მოკლედ, თუ ჯერ არ გაქვს ადეკვატურობა, ბოლომდე დაკარგული მოგცემ რამდენიმე რჩევას. პირველი, ქალზე გაბრაზება არ ღირს. რადგან როგორი ჭკვიანი და ჩამოყალიბებულიც არ უნდა მოგეჩვენოს, ეგ ტყუილია. მას უკვე დიდი ხანია, რაც გათიშული აქვს თვითრეფლექსია. შედეგად ის ბიორობოტივით, რასაც უკარნახებს ემოციები, იმას აკეთებს. ეგ იგივეა სხვავზე, რომ გაბრაზდე, რატომ ჭამს ლეშსო. რა აზრი აქვს გაბრაზებას, ის უბრალოდ მასე არის დაპროგრამებული. შენ კი უბრალოდ აღარ უნდა იყო ლეში. ამიტომ ერთადერთი ვისაც უნდა გაბრაზდე, შენი თავია. შენ ქალმა არ გაგალოხა, შენივე ხელით გაილოხე თავი. ამიტომ შეეშვი მას და დაიწყე საკუთარ სისუსტეებზე მუშაობა და მიხედე ოჯახს, თუ ჯერ ბოლომდე არ დაგინგრევია.
მეორე, მეტი ვიდეო შეიმეცნე ჩემს არხზე, რომ კარგად გაერკვი ურთიერთობის მექანიკაში. და მესამე, უნდა შეიმეცნო დახურული ვიდეო კურსი, ყველაფერი ქალების შესახებ, რომ საბოლოოდ მოიშორო ეგ ინფანტილური, ბავშვური შეხედულებები და რეალურად გაიზარდო.